მე ვიმსახურებ სიყვარულს და სიამოვნებას. წვდომა ჩემს ენერგიასთან ნამდვილი პრივილეგიაა. მე კონტაქტი მაქვს ჩემს ინტუიციასთან. მე ვენდობი ჩემს ინტუიციას. ჩემი ხმა ისმის. ჩემს სიტყვებს აქვს ძალა და წონა. ჩემი მყოფობა იგრძნობა. მე გავლენას ვახდენ სამყაროზე. ჩემი ფიქრები, გრძნობები და აზრები მნიშვნელოვანია. მე თავისუფლად გამოვხატავ ჩემს ფიქრებს და აზრებს. ჩემი უნიკალური აზროვნება საინტერესოს ხდის სამყაროს კიდევ უფრო. მე შემიძლია თავისუფლად გავაზიარო ჩემი ფიქრები და აზრები. მე მზად ვარ იმისთვის, რომ ყველა ვერ დამეთანხმება და ეს ნორმალურია. ჩემი აზრები მნიშვნელოვანია და იმსახურებს ყურადღებას. ჩემი გრძნობები მნიშვნელოვანია და იმსახურებენ ყურადღებას. მე შემიძლია ვიყო ჩემი თავი. მე ვაღიარებ და ვღებულობ ჩემს არაიდეალურობას. ჩემი არაიდეალურობა მხდის მე უნიკალურს. მე საყვარელი შვილი ვარ ღმერთის. დიდი ღირსებაა იყო ქალი. მე ვამაყობ, რომ ვარ ქალი. მე ვამაყობ პლანეტის ყველა ქალით. ქალი ეს ძალაა. ქალი ურღვევი ენერგიაა. ქალი სიყვარულია. ქალი სიბრძნეა. ქალი მე ვარ. მე ვარ ძალა, ურღვევი ენერგია, სიყვარული და სიბრძნე. ჩემი გული გახსნილია და ვენდობი ცხოვრების ბუნებრივ დინებას. მე ჰარმონიაში ვარ საკუთარ თავთან და ცხოვრებასთან. მე ვენდობი ცხოვრების რიტმს და მივყვები მას. მე უსაფრთხოდ ვარ. მე მფარველობის ქვეშ ვარ. სიყვარული და სიუხვე ჩემი ცხოვრების თანმხლებია. ვაძლევ უფლებას თავს მიყვარდეს და ვიყო საყვარელი. მჯერა ჩემი თავის და ჩემი შესაძლებლობების. მე ვღებულობ ჩემს გრძნობებს, რანაირიც არ უნდა იყვნენ ისინი. მე ვღებულობ ჩემი გრძნობების ბუნებას. მე შემიძლია ღირსებით ვისაუბრო ჩემს გრძნობებზე. განკითხვის გარეშე. მე ვენდობი ჩემს გრძნობებს. ჩემი გრძნობები სიგნალია ჩემი სხეულის, ფიქრებზე და მოვლენებზე. მე შემიძლია შეფასების გარეშე დავაკვირდე ჩემს ფიქრებს და გრძნობებს. მე ვეცნობი საკუთარ თავს ყოველ დღე. მე მესმის საკუთარი თავის სულ უფრო და უფრო ღრმად. რაც უფრო მეტად მესმის საკუთარი თავის, მით უფრო მარტივი ხდება ცხოვრება. ჩემი გადაწყვეტილებები ხდება უფრო ზუსტი, არჩევანი ფართო, შინაგანი განწყობა პოზიტიური და სტაბილური. მე ვღებულობ ჩემს სხეულს ისეთს, როგორიც არის. მე მადლობელი ვარ ჩემი სხეულის. ჩემი სხეული ტაძარია ჩემი სულის. დაიბადო ქალის სხეულით ჭეშმარიტი კურთხევაა. მე შენ მიყვარხარ, ჩემო მშვენიერო სხეულო. მადლობა რომ მყავხარ. მე მადლობელი ვარ ქალური ჯანმრთელობისთვის. მე ყურადღებიანი ვარ ჩემი სხეულისადმი. დღის განმავლობაში ყურს ვუგდებ ჩემი სხეულის შეგრძნებებს. მე დავიბადე, რომ ვიბრწყინო. მე ვასხივებ სიმშვიდეს და დაჯერებულობას. აქ და ახლა ჩემი ცხოვრება იცვლება უკეთესობისკენ, ჯადოსნური სახით. მე ვაკეთებ საკმარისად. მე საკმარისი ვარ. მე ვიცი, რომ სწორ გზაზე ვარ. ყველა პასუხი ჩემშია. მე ჰარმონიაში ვარ საკუთარ თავთან და ჩემს ადგილთან სამყაროში. მოვლენები ეწყობა საუკეთესო სახით. მე მივმართავ განკურნებად სიყვარულის ძალას შიგნით და ირგვლივ. მე ვუშვებ ჩემი ცხოვრებიდან ეჭვებს, შიშებს, უნდობლობას და ვეხსნები სიცოცხლეს, ოცნებას, ღირსებით და მთელი მიმღებლობით. ვუშვებ ყველაფერს, რისი გაკონტროლებაც არ შემიძლია. მე ვუშვებ ჩემს შეზღუდულ რწმუნებულებებს და ვეხსნები შემოქმედებით პოტენციალს. ვაძლევ საკუთარ თავს უფლებას ვიყო ისეთი, როგორიც ვარ. მე ვუშვებ ჩემს ძველ დესტრუქციულ ჩვევებს და ვქმნი სივრცეს ჩემი ზრდისთვის. მე ვირჩევ სიმშვიდეს და მიმღებლობას ბრძოლის და წინააღმდეგობების ნაცვლად. მე ვაძლევ უფლებას თავს ვიარო წინ კეთილი სურვილებით და ღია გულით. მე ვიმსახურებ ყველა ჩემს ოცნებას. მე ვენდობი ღვთაებრივ გეგმას. მე ვენდობი შემქმნელის ნებას. მე ვენდობი საკუთარ თავს. მე ბედნიერი ვარ ვიყო ის, ვინც ვარ.